მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, 4 საათი და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერში გადაცემა ექიმი გვირჩევს მოგესალმებით. დღეს ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ჩვენს კულტურაში გავრცელებული არის ჩვენი მეგობრების, ახლობლების, კოლეგების რჩევით სხვადასხვა მედიკამენტების მიღება და არ ვიცი თუ დავფიქრებულ ვართ იმაზე, რა ზიანი შეიძლება მივაყენოთ ამ ყველაფრით ჩვენს ორგანიზმს და ვისაუბრებთ აგრეთვე შემცვლელი მედიკამენტების შესახებ. ამ საინტერესო თემებზე სასაუბროთ დღეს შიპს ავერსი ფარმა ახალციხე 2-ის მენეჯერი, ფარმაცევტი ფიქრია მათოშვილი დავპატიჟეთ. ფიქრია, მოგესალმებით, უღრმესი მადლობა დღეს ჩვენს გადაცემაში სტუმრობისთვის და მინდა რომ პირველი კითხვით მოგმართო უკვე, როგორც აღნიშნე, ჩვენს კულტურაში გავრცელებულია, როდესაც გავიგებთ რომ ჩვენი მეგობარი, ახლობელი რაღაცა მედიკამენტს იღებს და მას არგო, ჩვენს გვინდება რომ შევიძინოთ ყოველგვარი ექიმის დანიშნულების გარეშე და ვიღოთ ეს წამალი. როგორ ფიქრობ, რა უარყოფითი გავლენა შეიძლება იქონიოს ამან ჩვენს ჯანმრთელობაზე? მოგესალმებით პირველ რიგში თაკომეთს. სანამ თქვენს კითხვაზე პასუხს გავცემ, რადგან დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა არის აფთიაქი და მედიკამენტები, 20 სიტყვით მოგახსენებთ და მოახსენებთ ჩვენს მენელს, თუ რა როლი ეკუთვნის ფარმაცევტებს ამაში და რა სამუშაოს ასრულებენ ისინი და რით ეხმარებიან ადამიანებს გამოჯანმრთელებაში. როდესაც ადამიანებს ექნებათ ჯანმრთელობის პრობლემა, როგორც წესი ისინი მიმართავენ ექიმს. ექიმი სვავს დიაგნოზს, აძლევს დანიშნულებას და შემდეგ ამ რეცეპტით უკვე ხდება მედიკამენტების შეძენა. თუმცა ხშირია ისეთი შემთხვევებიც, როდესაც ადამიანები გარკვეული მიზეზების გამო ვერ ახერხებენ ექიმთან ვიზიტს, პირდაპირ მოდიან აფთიაქში და ჩვენი ფარმაცევტებისგან თხოვობენ დახმარებას. ასე დროს საკმაოდ დიდი პასუხისგებლობა ეკისრება ფარმაცევტს. ფარმაცევტმა გულდასმით უნდა გამოიკითხოს მისი ჩივილები, ასევე გაარკვიოს მისი ასაკი, ხომ არ არის პაციენტი ფეხმძიმე ან მეძუძური, ხომ არ არის დიაბეტიკი და ასე შემდეგ. სწორედ ამ ყველა ჩივილის და პრობლემის მოსმენის შემდეგ მან სწორედ უნდა შეურჩიოს ჩვენს მომხმარებელს მედიკამენტი. რა თქმა უნდა, აქ საუბარი არა სარეცეპტო მედიკამენტებზე, რეცეპტით გასცემ მედიკამენტებზე, ყოველთვის ურჩევთ რომ მიმართონ ექიმს და მიცეს სწორი დანიშნულება, თან უნდა აუხსნას თუ დღეში რამდენჯერ და როგორ უნდა დალიოს. ამას წარმატებით რომ გაართვას ფარმაცევტმა ამ დავალებას თავი, აუცილებლად ის უნდა იყოს პროფესიონალი. კარგად უნდა იცოდეს მედიკამენტის შემადგენლობა, უნდა იცოდეს თუ რა დოზით შედის სამკურნალო ნივთიერება ამა თუ იმ მედიკამენტში და ასევე დღეში რამდენჯერ და როგორ, ჭამის წინ თუ ჭამის შემდეგ უნდა მიიღოს. ახლა რაც შეეხება თქვენს კითხვას, რამდენად არის სწორე, როცა არ მიდიან ექიმთან ადამიანები და მეგობრების და მეზობლების რჩევით ყიდლობენ მედიკამენტს. რა თქმა უნდა, წელანაც აღნიშნე და აუცილებელია და მნიშვნელოვანი, რომ პაციენტმა აუცილებლად უნდა მიმართოს ექიმს, ექიმმა გაცილებით სწორედ დასოს დიაგნოზს და მიცემს დანიშნულებას, თუმცა თუ ვერ ახერხებს ექიმთან მისვლას, მაშინ აუცილებლად რჩევა უნდა მიიღოს კომპეტენტური ადამიანისგან, რომელსაც აქვს თუნდაც სამედიცინო განათლება. ეს იქნება ფარმაცევტი, ექთანი, შეიძლება იყოს მეგობარი ექიმი და არ მიხვდე კლინიკაში და სატელეფონოდ აიღო კონსულტაცია. ყოველად დაუშვებელია მეზობლის ან მეგობრის რჩევა. სამწუხაროდ ტესტის შემთხვევებიც არის ხოლმე და ძირითადად უფრო ასაკოვან ადამიანებში გვხვდება, რომ აი მეზობელი სვავდა წნეის წამალს და მეც დავლიე და ან მოდიან შესაძინოთ. რა თქმა უნდა, თუ ჩვენამდე მოდის ეს ინფორმაცია, ჩვენ ურჩევთ, რომ ექიმ მიმართონ კარდიოლოგს ან თერაპევტს და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღონ მეზობლის მიერ თუ მეგობრის მიერ ნარჩევი მედიკამენტი. აი ჩივილებიც ყოფილა ხოლმე, რომ აი ჩემ მეგობარს არგო ამ წამალმა და ჩემზე არ ქონდა მოქმედება. ანუ თუ არის ასეთი შემთხვევა, თუ შეიძლება რომ მაგალითად ერთ ადამიან კონკრეტულ პირზე შეიძლება დადებითად იმოქმედოს მედიკამენტმა, ანუ უშველოს, ხოლო მეორე ადამიანზე არ ქონდეს ეფექტი. დიახ, ამაზეც მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, მედიკამენტები როგორც აქ დადებითად მოქმედებენ ჯანმრთელობაზე, ასე უყოლო მედიკამენტს აქვს გვერდითი მოვლენა, რომელიც ძალიან იშვიათად, მაგრამ მაინც ვლინდება ხოლმე. ასევე აქვს უკუჩვენება, რა დროსაც არაფრით არ შეიძლება ამ მედიკამენტის დანიშნულება და სწორედ აი ამ ფაქტორების გათვალისწინებით ძალიან დიდი შანსია იმის, რომ ზოგ პაციენტს მოუხდეს და დადებითად აისახოს მის ჯანმრთელობაზე, ზოგზე კი პირიქით უარყოფითი გავლენა მოახდინოს. შეიძლება გამოიწვიოს ალერგიული რეაქცია ან სხვა გვერდითი მოვლენები.
ასეთი ისე მოხუცებში ალბათ გავრცელებული არის, აი წამალი შეიძლება მედიკამენტი ექიმმა ურჩიოს, თუმცა მაინც ის მიიღოს, რაც მის მეზობელს ან მეგობარს შეიძლება წაადგა და მასზე იმოქმედა. მოდი კიდევ ერთხელ განუმარტე ჩვენს მსმენელს, რამდენად მნიშვნელოვანია ექიმის გამოწერილი მედიკამენტი მიიღოს პაციენტმა, ვიდრე ახლობლის მიერ ნარჩევი წამალი. კი ბატონო, როგორც უკვე ზემოთ აღვნიშნე, აუცილებელი და მნიშვნელოვანია, რომ ექიმის მიმართონ დასახმარებლად, როცა ადამიანს როცა ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, თუმცა თუ რაღაცა გარკვეული მიზეზების გამო ვერ ახერხებს, მაშინ აუცილებლად უნდა მიმართოს კომპეტენტურ ადამიანს, მაგალითად ფარმაცევტს, ექთანს და ასე შემდეგ. მაგალითად თაკო, ჩვენი კომპანია მინდა გითხრათ, ორიენტირებულია იმაზე, რომ ყავდეს პროფესიონალი ფარმაცევტები და მუდმივად ცდილობს დაეხმაროს ფარმაცევტებს პროფესიულ ზრდაში, რათა თავი გაართვან მსგავს შემთხვევებს და შეძლონ ჩვენი მომხმარებლების დახმარების გაწევა. გასაგებია. ყველა წამალს თან ახლავს ანოტაცია. ძალიან გთხოვ, ჩვენს მსმენელს ესეც აუხსენი, რამდენად საჭიროა, რომ წავიკითხოთ ეს ანოტაცია და გავითვალისწინოთ იქ მითითებული ასპექტები და საერთოდ ზოგადად რა საჭიროა, ანუ ანოტაცია მხოლოდ ექიმისთვის არის თუ პაციენტმაც უნდა წაიკითხოს, გაეცნოს და შემდეგ მიიღოს ეს წამალი? ამასაც გეტყვით, რა თქმა უნდა სასურველია, რომ წაიკითხოს პაციენტმა. თუმცა როცა ექიმთან მიდის პაციენტი, ისინი ბოლომდე ენდობიან ექიმს და აქედან გამომდინარე ზოგი თვლის საჭირო წაიკითხოს, ზოგი არა, თუმცა ალბათ ჩემი აზრით ძალიან მცირე პროცენტი თუ კითხულობს მოსახლეობის წამლის ანოტაციას. და ვურჩევდი, რომ დიახ, განსაკუთრებით როცა სხვის რჩევით იღებენ, თუნდაც მეზობლის, მეგობრის, და ეს რჩევა არ არის პროფესიონალისგან მიღებული, აუცილებელია რომ წაიკითხო. იქ იმდენი ნიუანსია, რაც შეიძლება იმ ექიმთანაც გამოგეპაროს, შენ დიახ, რა თქმა უნდა, ვერ უთხრა იმ მომენტში. ყველა შემთხვევა, რომ რაღაც არის მედიკამენტები, რომლებიც რაღაც ისეთ გვერდით მოვლენას იწვევენ, რომ ფორია ხდება პაციენტი, თუმცა რო წაკითხული კონდეს წინასწარ და გაცნობილი კონდეს ეს ინფორმაცია მიღებული კონდეს, ცხადია, ეს აფორიაქება აღარ იქნება გამოწვეული. გასაგებია. მოდი ასეთ საკითხებს ვისაუბროთ. ფიქრია, ხშირად მედიკოსები გამოგვიწერენ ხოლმე კონკრეტულ წამალს და შემდეგ, როდესაც ჩვენ აფთიაქში მივდივართ, შემსრულებს გთავაზობენ ხოლმე ფარმაცევტები. ამ დროს თითქოს იბნევა მომხმარებელი, ანუ პაციენტი, და არის ის ექიმის დანიშნული წამალი აიღოს თუ ის შემსრული, რასაც მას აფთიაქში გთავაზობენ. რას ურჩევ ამ შემთხვევაში პაციენტებს და როგორ მოვიქცეთ ამ დროს? ნამდვილად ვერ გეტყვით თაკო, რა ხდება სხვა ქსელში, მაგრამ ჩვენს ავერსის ქსელურ აფთიაქებში ნამდვილად თითოეულ ექიმს ძალიან დიდ პატივს ვცემთ და მის დანიშნულებას. ჩვენ არ ვცვლით ექიმის მიერ დანიშნულ მედიკამენტებს, პაციენტს არ ვცვლით. ერთადერთი თუ არის მედიკამენტი ძვირადღირებული და პაციენტი ვერ ახერხებს მის შეძენას და თვითონ თავისი სურვილით თხოვლობს, რომ იქნებ იგივე პრეპარატი, იგივე შემადგენლობით, რაიმე დაბალფასიანი ანალოგით შეურჩიოთ, რა თქმა უნდა, ისე მის მკურნალ ექიმთან ვათანხმებთ, ჩვენ გვაქვს ტელეფონის ნომრები, თითქმის ყველა ექიმის მეპირადად, პლუს რეცეპტებზეც არის ხოლმე მითითებული ექიმის, მკურნალ ექიმის ტელეფონის ნომერი, ვურეკავთ ექიმს და რა თქმა უნდა, ექიმთან შეთანხმებით, მხოლოდ და მხოლოდ ექიმთან შეთანხმებით იცვლება მედიკამენტი. კიდევ ერთხელ აღვნიშნა, ძალიან დიდ პატივს ვცემთ ექიმების განათლებას, შრომას, ექიმის შრომა ფასდაუდებელია ადამიანის და ჩვენს ჯანმრთელობაში ზოგადად, და მათთან შეთანხმების გარეშე ავერსის აფთიაქებში წამლები არ იცვლება. ხშირად არის ხოლმე, რომ ანუ შენ ახსენე იაფიანი და შედარებით ძვირადღირებული წამლები. არის რაღაცა მედიკამენტები, რომლებსაც აქვთ იაფიანი ანალოგები. გთხოვ ამის შესახებათ, მოგვიწევი, როგორც ვთვით ჯენერიკ მედიკამენტებს უწოდებენ მათ. მოკლედ, რა არის ჯენერიული ანალოგი, რას ნიშნავს, ხო? მედიკამენტს შეიძლება ქონდეს რამოდენიმე სახელი. პირველი ეს არის ჯენერიული სახელი. ჯენერიული სახელი ნიშნავს იმას, თუ რომელ სამკურნალო ნივთიერებას შეიცავს ესა თუ ის მედიკამენტი, და კონდეს ასევე სავაჭრო სახელი, რომელთაც ის გადის ფარმაცევტულ ბაზარზე გასაყიდად. ერთსა და იგივე ჯენერიულ ანალოგს, როდესაც აწარმოებს რამოდენიმე ქარხანა და რამოდენიმე ქვეყანა, ის ვალდებულია დააპატენტოს თავისი გასაყიდი, ანუ სავაჭრო სახელი, და დაარქვას. მაგალითად, ალბათ ძალიან მარტივ მაგალითს მოგიყვანთ, ყველასთვის ცნობილია და გავრცელებულია ხალხში რატომღაც აზითრომიცინის ჯგუფის ანტიბიოტიკი, გაციებაზე ბავშვებში ხშირად ხმარობენ ხოლმე, თვითნებურათაც, მათ შორის რჩევის გარეშეც. აზითრომიცინი, ეს არის ნივთიერება, ჯენერიკი, რომელიც შედის მედიკამენტში, ხოლო სავაჭრო სახელწოდება მისი შეიძლება იყოს ტოპტი,
რომელიც გამოდის 550 მგ-იანი, ასევე აზიმაკი 250-იანი და 500 მგ-იანი, ზითროგარდი და ასე შემდეგ ძალიან ბევრი მედიკამენტი. გასაგებია. ანტიბიოტიკები ახსენე და აი აქ და ბავშვები, ანუ კიდე ერთხელ ჩაგეკითხები, ანუ რამდენად მნიშვნელოვანია, რომ არ მისცენ ბავშვებს განსაკუთრებით ანტიბიოტიკები, ასე ვთქვათ, ექიმის დანიშნულების გარეშე. მეკითხო ამაზეც გითხარი ორი და სიტყვით. ანტიბიოტიკები როგორც ანუ მე რა თქმა უნდა გულისხმობ ჩვენს აფთიაქებს, იმიტომ რომ ნამდვილად კიდე ერთხელ დავაკონკრეტებ, არ ვიცი რა ხდება სხვა აფთიაქებში, თუმცა ჩვენ საუბრის დასაწყისშივე აღვნიშნე, რომ თავს ვიკავებთ კი არა და მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ რჩევა არ მიეცეთ, როცა საქმე ეხება სარეცეპტო მედიკამენტს, იგივე ეს ანტიბიოტიკები არის სარეცეპტო მედიკამენტები. ერთადერთი შეიძლება ფარმაცევტმა დახმარება გაუწიოს ფაღარათის დროს, ღებინების დროს, ასევე ხველაზე და ასე შემდეგ, მაგრამ როგორც კი საჭირო ხდება ანტიბიოტიკის ჩართვა, ან პაციენტს უფრო მძიმე დაავადება აწუხებს გულის ან ჰიპერტენზია, ასეთ შემთხვევაში ყოველთვის ჩვენს მომხმარებლებს მიუთითებთ თხოვნით, რომ იმართონ ექიმს. ფიქრია, ყველა წამალს აქვს რაღაცა განსაკუთრებული ასე ვთქვათ, წესი, როგორ უნდა მივიღოთ. გთხოვთ, აი რჩევის სახით რომ მისცეთ ჩვენს მენელს და მაყურებელს, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ დაიცვან ის რიგითობა, როგორც უნდა მიიღონ ეს წამალი და არ გადაუხვიონ ამ ყველაფერს და ამით ასე ვთქვათ შევაჯამოთ და დავასრულოთ ჩვენ დღევანდელი საუბარი. კარგით, რა თქმა უნდა, ყველა მედიკამენტს აქვს თავისი მოქმედების მექანიზმი. სწორედ აქედან არის გამოწვეული კვების წინ უნდა მიიღოს პაციენტმა თუ კვების შემდეგ დღეში რამდენჯერ, როდესაც მედიკამენტი ინიშნება დღეში ერთხელ, ეს ნიშნავს იმას, რომ მედიკამენტის მოქმედების ხანგრძლივობა არის 24 საათი და ის აუცილებლად 24 საათში ერთხელ უნდა მიიღოს, შესაბამისად თუ 12 საათში დანიშნული ან 8 საათში ერთხელ, 8 საათი აქვს მოქმედების მოქმედება და ყოველ 8 საათში ერთხელ უნდა იქნეს იმ პრეპარატის მიღება. რაც შეეხება ჭამის წინ უნდა მიიღოს პაციენტმა თუ ჭამის შემდეგ, არიან მედიკამენტები, რომლებიც კუჭს აღიზიანებენ და სწორედ ამიტომ მათ ანოტაციაშიც უწერიათ და ექიმებიც ასეთ პრეპარატებს კვების შემდეგ ურჩევენ პაციენტებს და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თუ არ დავიცავთ ამ წესებს, შეიძლება ერთ პრობლემას უშველოთ და გაგუჩნდეს მეორე ახალი პრობლემა მოსაგვარებელი. ძალიან დიდი მადლობა ფიქრია მომწურავი პასუხებისთვის. ჩემს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს საუბრობდით მეგობრის, კოლეგის, მეზობლის რჩევით წამლების მიღების უკუჩვენებაზე. ჩვენი სტუმარი იყო ავერსი ფარმა ახალციხე ორის მენეჯერი ფარმაცევტი ფიქრია მათოშვილი. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს. ნახვამდის.